ორგანიზაცია მუშაობს ამ კუთხით და მე პირადად მახარებს რომ ბევრ ამ ორგანიზაციას საქართველოსში საერთ წარმოადგენდება ჩვენ სამინისტროში შეხედავდით რომ აუცილებლობა იმისა რომ ახალგაზრდები ახალგაზრდები აქტიურებული იყვნენ მოხალისეობის მიმართულებით კილიში პრაკიდენტატრიალდა და ასევე ხარმხოლო ტრაგედიაზე მიდავის მინდა ყველას დიდი მადლობა გითხრათ დღეს ძალიან საინტერესო ცერემონია არის მე ეს მხოლოდ მხოლოდ აგამიტეცი არ ვიდო ფაქტ რომ აგამიტეცი გვახსენ ინსტიტუტის მაქსიმალურ გავრცელებას რეგიონებში უპოვარ ძლიერ ქვეყანებში კი მოხალისეობა აქტიური არის უნიშნელოვანის 55 მილიარდ დოლარს ეხლა არ მინდა სტატისტიკები და მართულებაზე ახალგაზრდებს შორის ცნობადობა და მოხალისეობრივი საათების გარეშე ადამიანს მიხარია რომ ჩვენს ახალგაზრდობაში ეს ამჯდარი არის და მიხარია რომ ეხმარება რეგიონებში რამდენად დიდი არის როგორც თქვენი პირადი პასუხისგებლობა და პირადი როგორც მინდა არ მინდა დიდი ხანი გავაგზავნოთ პროპაგანდა დარჩამითოლოდ მაგრამ მას არ ვიცი ახლა მიძინებული იყო და მადამაის ტრაიკულმა მოვლენება გამოაგვიზა ეს სხვა რამე განაპირობა ეს გვერდზე დავაკეთეთ მე არ მინდა მე გავაგზავნოთ უფრო შეგვიძლია გადავიდეთ დიდი მადლობა ეს თქვენ და აგერებულ კიდე რაღაცა თქვენთვის ეს ჩვენ დაგავიდეთ ფურატულოთ დილოცავ ჩვენ წარმატებას გისურვებ ეს თქვენ ეს ჩვენ და პატარა ისეთი დაგავიდეთ ეს თქვენ ჩვენ ასე აი ჯერ ვაი ეს თქვენ ჩვენ სამინისტროს ახლა ახირება დარჩათოთ რომ მოხალისეობა რა კარგია მოდელი როგორ შეიძლება აი ეს ფინანსური ანაზღაურების ნაწილზე ვიზრუნოთ. მეორე გამოდის რომ ინიცირება პროექტი და პროექტის გააკეთა სამხრეთ. რაღაც ძალიან ძეგრები და ის არმია. წითელი ჯვარი. Rotary International არის ის ორგანიზაციები, რომელიც წლების განმავლობაში, დეკადების განმავლობაში მოხალისეობის კუთხით არიან ჩართული. საქართველოს მოხალისეობის მიმართულებით რამოდენიმე წლის წინ შეუერთდა და ძალიან მიხარია სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროს ფარგლებში ხორციელდება უმნიშვნელოვანესი პროექტი საქართველოს მოხალისე, რომლის ფარგლებშიც 67 მუნიციპალიტეტში 134 ადამიანი გადამზადდა, რომელსაც მონაწილეობის საშუალება და შესაძლებლობა შეექმნა მოხალისეობრივი კუთხით რეგიონებში. ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო პროექტები განხორციელდა ამ ახალგაზრდების მონაწილეობით და დღეს მიხარია, რომ გვაქვს შესაძლებლობა დავაჯილდოვოთ თითოეულ რეგიონიდან წარმოადგენელი საუკეთესო მოხალისე. ძალიან მიხარია, რომ მოხალისეობა ზოგადად ჩვენს ქვეყანაში ძალიან აქტიურად ვითარდება. არა მხოლოდ ჩვენი სამინისტროს, სხვა სამინისტროების და ორგანიზაციების აქტიურად არიან ჩაგმულები ამ მიმართულები და ყველას მოუწოდებ. იმდენად ბევრი სიკარგი საქმის გაკეთება შეგვიძლია მოხალისეობის კუთხით, რომ ფიქრობ თითოეული ადამიანის ვალია მოხალისეობრივ საქმიანობაში ჩაერთოს. ასე რომ, გთხოვთ გახდეთ საქართველოს მოხალისე. პროექტი საქართველოს მოხალისის ფარგლებში სამინისტროს მიერ დაგეგმილი 4 ღონისძიება განვახორციელეთ, გარდა ამისა მოხალისეებმა დამატებით ჩავატარეთ უამრავი კულტურული, სპორტული ღონისძიებები და შემეცნებითი ხასიათის ღონისძიებები. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ამ პროექტმა მოგცა, ეს იყო ის, რომ გავიცანეთ ძალიან ბევრი ადამიანი დამატებით დაუმეგობრდით და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ ყველა ერთად ვაკეთებთ უამრავ კეთილ საქმეს. მოხალისეობა გადანდებია ყველასთვის. პროგრამა საქართველოს მოხალისე, რომელიც ხორციელდება სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს პროგრამით, მე მიმაჩნია, რომ ერთ-ერთი ყველაზე ღირსეული და ღირებული პროექტი არის იმ პროექტებს შორის, რაც განხორციელებულა. იქიდან გამომდინარე, რომ მე პირადად წარმოვადგენ გურის რეგიონს და ამ პროგრამის ფარგლებში, რომელიც მთელი 8 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა, აღმოაჩინე ძალიან ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდა, რომთან ერთადაც არაერთი პროექტი განხორციელე და მათში მე ჩავდე ჩემი ცოდნა გამოცდილება ინვესტიციის სახით და მიმაჩნია რომ ეს ადამიანები არიან სწორედ ის ადამიანები რომლებიც 2016 წლის საქართველოს მოხალისის პროგრამაში იქნებიან ერთ-ერთი უფრო ღირსეული პროგრამის წარმომადგენლები.